კუშინ სახელმწიფო მდივნისა და ამერიკული დელეგაციის წარობის ვიზიტის არაოფიციალური ნაწილი ბათუმში გვიანობამდე გაგრძელდა. საზღვაო ქალაქი მათ საქართველოს პრეზიდენტმა თავად დაათვალიერებინა. ამერიკელი სტუმრებისთვის პიაცაზე მათთვის კონცერტი გაიმართა. კონცერტის შემდეგ მაღალი რანგის ამერიკული დელეგაციის წევრებმა ბათუმის ქუჩებშიც დაისეირნეს ფეხით. მათ აქაც პირადად მიხელ სააკაშვილი ათვალიერებინებდა ქალაქს. კლინტონისთვის ოფიციალური სადილი ქედაში გაიმართა. გზაზე სტუმარს ადგილობრივები ხვდებოდნენ. ღვინის სახლში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან საქართველოს პრეზიდენტი მასპინძლობდა. მიხელ სააკაშვილმა ჰილარი კლინტონს პირადად დაათვალიერებინა ქართული საწნახელი და ღვინის მარანი, სადილზე პიანისტმა ხატია ბუნიათიშვილმა დაუბრა. ჰილარი კლინტონმა ქართველ მუსიკოს პირადად გადაუხადა მადლობა სტუმრებისთვის საქართველოს პირველმა ლედიმაც დაუბრა. ჰილარი კლინტონმა ქედის ღვინის სახლში საპატიო სტუმრების წირვნში სამახსოვრო ჩანაწერი დატოვა. პატარა ვირტუოზობს მადლობა გადაუხადა და ფოტოებიც გადაიღო. It's an older historic building with older...